ასობით ადამიანი ხო? ნუ ავტობუსი ხო? არა, ეგ რაზე ვერ დავინახე და მე არ ვიცი, მაგრამ 200 ადამიანამდე იყო, მე როგორ 200 თუ ათეული არ ვიცი. არა, ათეულობით იყო, ანაკლაში ბევრი. ბატონო, არა, როგორ ორგანიზების თქვენ რა ხართ? ორგანიზების თქმულებაზე საუბრობთ, მაინტერესებს. ქართული ოცნება. რომდოდა, რა თქმა უნდა, ორგანიზებას მოახდენდა. უნდა და გამოიქნებოდა 5 ადამიანი, ხო ეჭერგება არის. კი, მოდი, რატომ საუბარი? პავლე ითხოვს რომ შეიძლება იმას ვიყოლოს ადამიანები. კი, რა თქმა უნდა, ქართული ოცნება რაც უფრო მალე მიხვდება, რომ საქმე არა აქვს ნაციონალური მოძრაობის საკითხ, რაღაც საბავშვო ბახთან და არამედ საქმე აქვს ორგანიზებულ ძალასთან, მით რო კარგია, ჩვენ გვაქვს სრული ინფორმაცია, ვინ იყვნენ ეს ადამიანები, შემიძლია მოგაწოდოთ სიები, ეს სიები არ უკვე ინტერნეტში ჩვენს მიერ გამოქვეყნებული, მე შევიდა გაჩვენოთ მაგალითად ეს არის მაგალითად წყალტუბო, ხოლოდან ხოლოდ წყალტუბო, რამდენი ადამიანი. კი რა თქმა უნდა, ეს არის მაგალითად დავით როყვა, რომელიც არის წყალტუბოს გამგებლის შვილი, ეს არის იგივე ადამიანი, ბატონ ბიძინა ივანიშვილთან ერთად, აგა შეგიძლიათ ნახოთ. ეს არის მაგალითად გიორგი დიდმანიძე, გუბას სანიკიძის დეიდაშვილი და მისი ბიუროს თანამშრომელი, ნათესავები ყავთბელი დასაქმებული და იცით. ეს არის შემდეგი არის მაგალითად ბატონი სანიკიძე, რომ ყოფილი ხეთრიონელი, ხა ქართული ოცნების აქტივისტი არის. ეს არის მარტო წყალტუბო მაგალითად. ეს არის მაგალითად კახეთი. ეს არის ბექა ჟურული თელავის სახანძროს უფროსი. ეს არის მისი ძმა გიორგი ჟურული, რომელიც ამ წუთში ბრალდებული არის ადამიანის ხელობაში. რა თქმა უნდა, ეს არის მაგალითად არჩილ მაისურაძე, მეცახელად სტარიჩოკა, რომელიც არის კვლობაზე ნასამართლები, რომელიც ხა თქვენი აქტივისტი არის. დავით მეგუთიშვილი სახელმწიფო აქციებზე ქართული ოცნების მაისურები და შეიძლება საჯარო მოხელეები აქტივისტები ბატონო რა საუბაა ხო აქტივისტები რომელიც შარშან წლის განმავლობაში დასაქმდნენ ადგილობრივ მუნიციპალიტეტებში ესენი იყვნენ აქტივისტები წინასაარჩევნო კამპანიაზე ოდესაც მოვიდა ხელისუფლების ქართული ოცნება და ეხლა საჯარო მოხელეები არიან ანუ შეიცვალა ადგილობრივ თვითმმართველობებში კომპოზიცია შემადგენლობა ხალხი გადავიდა ნაწილი ქართული ოცნების ხარეს და იქ შემდეგ განგებებში და საკრებულოებში დაასაქმეს ადამიანები ეს არის მაგალითად ბათუმის შემთხვევა და შემდეგ ეს გვაქვს სრული სია ეხაც მუშაობენ შეიძლება ძალიან ბევრი გვაქვს უკვე გაშიფრული ცელი კატალოგი თავის სურათებით, რაც შორის ძველი სურათები და ამ შემდეგ, ანუ საუბარი იმაზე, რომ ეს ხალხი არის რაღაც განწარებული ადამიანები, რომლებსაც წინაწლებში ნაციონალურ რაღაცეები უქნა, ეს ყველაფერი ეს ღაყარი. მე გეთახვები თუ ასე სამყაროში, თანდაგობის ნაწილი რომელსაც აქვს აგრესია ნაციონალურობის მაგ, მაგრამ